როგორც ჩემი ლექტორი იტყოდა, tastes differ. ანუ გემოვნებაზე არ დაუპენო. დანი, შემოტრიალდი? ღმერთო ჩემო. რაღაცია. მაიკო, მოჭუტე ნერვები. მშვიდობის ხალხო. ჩვენთან არის არაჩვეულებრივი ამინდი და ჩემი მანქანა არის არაჩვეულებრივად დასვრილი. ფიზიკურად დრო არ მაქვს რომ გავრეცხო. არ ვიცი, შაბათ-კვირას გავრეცხავ უეჭველი თუ გვექნა ის ბედნიერება, რომ ესეთი ამინდები გაგრძელდეს. დანი მოვიყვანე ეხლა. რა ცუდად უყენია მანქანა. ერთი მანქანის მეტი ვერ გადის, ვერ გამოდის. დანი მოვიყვანე. ძალიან მშვიდად და წყნარად დავტოვე ბაღში ისე, რომ არანაირი წუწუნი და ამბები არ აუტეხია. სამაგიეროდ სახლიდან გამოსვლის დროს მქონდა, ნუ მიყურებ ეველინა, რატომ მიყურებ? ფეხი მომადო, ფეხსაცმელი რატომ მომაწოდა? და მთელი ამბები და შენ მშვიდად ცდილობ აუხსნა დაელაპარაკო, გაესაუბრო, მაგრამ ამბები გვაქვს. ეველინას ამდენით მოუნდა წითელი კვასკვასა პომადის წასმა. და უჭირავს ეს პომადა ხელში. ვეუბნები, არ გინდა დედიკო? ძალიან ცუდი მოსაცილებელი პომადაა, აი ძალიან, თუნდა გადავაგდო. არ გინდა დედიკო? არ წაისვა და თან მეუბნება, გინდა დაგეხმარო? თმებს ვიშრობდი და მეთქი, არა დედა, მადლობა. გადადით. არა დედა, არ მინდა, მადლობა თქო. ხო და კარგიო. შეტრიალდა და გახსნა პომადა ისევ და აპირებს წასვლას და არ გინდა დედა, არ წაისვა, მე ვთხარი, ხო იცი ცუდად ცილდება ეს კონკრეტული პომადა. შეტრიალდა და იწყებს წასვლას. ანუ სამჯერ, ოთხჯერ უთხარი ერთი და იგივე. და პირისპირ გიყურებს ესე და აგრძელებს ამ პომადის წასმას. და მერე ხმას რო აუწევ, ხო გული მწყდება, რატო უნდა ავუწიო ხმას? ხო შეიძლება რომ ხმის აწევის გარეშე ერთხელ, ორჯერ, სამჯერ, ოთხჯერ ნათქვამი გაიგონოს. და ამამშვიდეთ მითხარით, რომ თქვენც გადიხართ ამ ეტაპებს. რა ვქნა, რეალობა ეს არის. ეხა იმას ნამდვილად ვერ ვიტყვი, რომ აი მე იცით, ჩემი გოგოები ბუსს არ აფრენენ. ჩემი გოგოები ყირაზე გადადიან. და ნიკო ისე მშვიდად დარჩა, კი ნახეთ რაც ეცვა. განსაკუთრებული ნიჭი აქვს გემოვნების საკითხში. თავისებური ჩაცმის სტილი, მეცინება. დედა ჩემი ძახის, ვაიმე ამას რა აცვია, შეხედე, შევხედე დედა, მე ვუთხარი, აბა არ შევხედე, სახლიდან რო გამომყავს, არ ვუყურებ, რა ჩავაცვით და რა არა, და რა ჩაიცვა და რა არა. კიდე კაი მოკლე მკლავიანების ჩაცმა უნდოდა და არ ჩაიცვა. პავაროტნიკი რისთვის არსებობს, ჩემო საყვარელო, ვინ ჩემ პრავა მოგცა? ღმერთო დიდებულო. მაიკო ჩვეულ ფორმაშია. ატყობთ ალბათ. დღეს გეგმაში მაქვს ძაღლების საჭმელი ვიყიდო. იმის გამო რომ აღარა აქვთ. მოლის რაც შეეხება, მოლი არის ჩემებთან. იმ მარტივი მიზეზის გამო, რომ ეზოს შეეჩვია სასწაულად, საოცრად და არ ვიცი ბინას როგორ შეეჩვევა, წარმოდგენა, აი არ წარმოდგენა არა მაქვს ისევ როგორ შეეჩვევა ბინას, იმიტომ რომ ეზოში იმდენად კარგად გრძნობს თავს და ყირაზე გადადის, ნუ რა თქმა უნდა სახლშია ძირითადად, სახლში ძინავს,. ქალბატონს სახლში მიირთმევს საჭმელს, მაგრამ ეზოში დარბის წინ და უკან. როგორც არის ხოლმე. ხო და ვფიქრობთ რა გავაკეთოთ. კიდე გვაქვს ერთი ესეთი თემა, რომ ჩვენს კატას ეყოლა კნუტები. რამოდენიმე გავეცით და დაგვრჩა გასაცემი ორი. ამ ორიდან ერთ-ერთი ვფიქრობ წავიყვანო მეთქო. იმიტომ რომ გოგოები გიждდებიან ისე უყვართ ცხოველებს ზოგადად, იცით რომ ჩემ გოგოებს ძალიან უყვართ და კატები და კნუტები და ძაღლები და ლეკვები, აი ძალიან ძალიან უყვართ. ხო და რა გავაკეთო არ ვიცი, ისე დედალი კნუტი ხო არავის გინდათ. ერთი დაგვრჩა, დანარჩენი გავეცით. ხო და იმ ერთ-ერთზე ვფიქრობ მე დავიტოვო და თან რო გინდა და თან რო ძალიან დიდი პასუხისმგებლობა არაა ესე რომ კნუტი დაიტოვე. იმას ჭამა-სმა უნდა, მოვლა უნდა, აცრები უნდა, კომფორტი უნდა. სხვათა შორის ქვიშაზე არიან სულ ყველა მიჩვეულები. მივაჩვიე ქვიშაზე. წავედი ახლა სამსახურში. და რა ლამაზად გამოიყურები. გამომხედე ერთი. კაბა ჩამოხეული აქვს. იწვის დუნია. ჩანთა მე დამიტოვე? ოი რა მაიმუნი ხარ, სათვალე არ უკეთია. ესეთი გაუგონარი შვილი მყავს მე. რატო ხარ მოლის ზეზინებული იბანავე? იბანავე გოგო? შენ იბანავე გოგო? ჩემო ლამაზო, ვინ იბანავა? ოიმე ჩემი სიყვარული გოგო ვინ არის? ჩემი დაბერებული. ჩემი ლამაზი. დედი რა ლამაზია რა ჩვენი მოლი. ჰა? ხო? მოლი, სად დასკუპებულ ხარ? მოლი, გოგო. გოგოები აგერ სხედან და აკეთებენ პლასტელინით სუშის, პიცას. და თან ჩხუბობენ. ხანდახან, დრო და დრო, ხო? დანი, შენ სუშის აკეთებ? პიცას. ევე, შენ რას აკეთებ? სუშის. მოლი, შენ რომელი გინდა რო ჭამო? სუში თუ პიცა? სუში. მე შენთვის პიცას ვაკეთებ. აი მე არ გადამრიო. დანიელა, შენ კაბა ისე შემოგერღვა კაბა, დედა, მე მგონი ეგ კაბა გადასაგდებია. უკან გაგიხევია. იცი რო გახიე უკან? იცის ბესოს. ბესოს უთხრა? კი. მოკლედ რა. უი, რა გადაგივარდა? Make it more sushi. Like this one. Okay. I fix pizza now. Fix არა დე. I'm making. I'm making a pizza. It's you need black, white. მოლი! რას მოგვაბზნიკე მაგტაკო გოგო? შეტრიალდი. დაჯექი ლამაზად შენ გოგო პრინცესა ხო ხარ? It's so cute. Is she cute? Cute and funny. Cute and funny. Yes. Mom. Right. When I was watching TV, I saw Sprunki. I know every Sprunki. Even which one? I know Oren, Raddy, Clucker, One დედიკო, ჩემთვის მაგი ჩინურია, არც ერთი სპრანკი არ ვიცი, სახელები რო ჩამო. მოლი! მოლი უბანში მეზობლებს უყურებს და აკონტროლებს. Funbot. კიდე? Garnold, Wax, უი. Sky. რამდენი ყოფილა დე? Mr. Sun, Derple. Mr. Tree. უი, კიდე არის ბევრი? Tanner. და რამდენი დაგიმახსოვრებია, შვილო? Mr. Fun Computer. Vanda. უი! Pinky and Jeven and Mr. Black. ერთადერთი ჯევენ და ფინქი მახსოვს, მე დანარჩენი არც ერთი არ ვიცი. მე ვარ ჯევენ. Can I eat it now? Yes, it's done. It's done? Is it hot? One hat. It's okay. It's okay. It's okay. It's eat it now. Okay. I'm going to eat it. I think it will be delicious. It's with bacon. Is it with bacon? Yes. შესასაფსირო შენ. წავედი ახლა ეს რა ქვია? აი, ჩემი არ გაგისინჯია? ვაიმე, შენ რა გამიკეთე? სუში. სუში, კალიფორნია როლი? Eat it first. <laughs> Eat it first, მეუბნება ქალბატონი. აგემრიელია, საოცრებად. კაი, ევეკო, მაშინ შენ გააკეთე მაგი და მერე შენსაც დავაგემოვნებ, კაი? მე ჩემსაც. აუცილებლად, ე. მამა მამა მარია მამ. ჰაი. მე სამზარეულოში ვარ, ხო და ეხლა ვფიქრობ მარილი არა, არ ჩამიყრია. იმიტომ რომ ხაშავ კვერცხს და ეხლა რისი ხმა? ეხლა უნდა მოვხარშო მაკარონი. ხო და გამახსენდა რომ კვერცხში ჩავყარე მარილი. და მაკარონში არ ჩამიყრია. ხო და მარცხი ერთ წამსა. ვაკეთებ მაკარონის სალათას. მაკარონი მაქვს, კიტრი მაქვს, პამიდორი მაქვს, კვერცხი მაქვს, სიმინდი მაქვს, არაჟანი მაქვს. კიდე რა მაქვს? ნუ ათენში რო ვიყო ეხა ვუზამდი, რა ქვია, ინდაურს მოხარშულს. მაგრამ არა ვართ, ათენში არა ვართ. რამდენი წუთი უნდა ამას? რატო არ აწერია? 1 ლიტრა 100. გოგოებო, რატომ ჩხუბობთ? რა არის სპირალი? სპირალი. 7-8 minут. 7-8 წუთი. ოკეი. ესე წესი. გოგოებო, რას ვერ იყოფთ? 7-8 წუთი. ოკეი. რა დღეში არიან? თქვენ ხო არ იცით რა? თქვენ ხო არ იცით? ყველი მქონდა კიდე. ვიყიდე პარმეზანი ხომ მშვიდობა გაქვთ დედა? დედა, ბინაში ვცხოვრობთ. საკუთარ სახლში არა. დანი, მომისმინე დედიკო, მაგი თუ გაწყდება, ბარათს ვეღარ ჩაამაგრებთ მაგაში. კარგი? აღარ გეგრება. მორჩა და გათავდა, მორჩა კინო. მოვინიშნა დრო. ესე? საოცრებად, ე. რა მაგრა. ეს ყველი გინდათ თუ შევინახო? გვინდა. უიმე ჭიქა კინაღამ წამექცა. და თუ გინდათ ჭამეთ. აგროჰაბში რო ვიყიდე? არა, თქვენთვის არ მიჩვენებია. მე მგონი. რა შვები, დედი? ბრაძალე, ასე აწერია. პარმეზანის ყველი გრან მორავია. და არის ხო, ბრაზალე. გრან მორავიას 7 ლარი მივეცი 200 გრამში. აი ესე ჩაფუთვაში იყო, ესე წარწერაში. გოგოებო, მშვიდობა გაქვთ? ხო და არის პარმეზანი, მაგრამ არ არის დიდი ხნის დაძველებული და გარკვეული სირბილი აქვს. თუმცა გემო აქვს ძალიან კაი. იმდენად კარგი, რომ ეველინა, რომელიც არ აფრენს ყველზე და ცოტა არჩევს ყველს, ანუ ყველა ყველს არ ჭამს, ძალიან მოეწონა. და მაკარონს აკეთებ? მაკარონის სალათას ვაკეთებ. ოღონდ ახალ რო ჭამოთ, მაგისთვის არა. ხვალ რო ჭამოთ. გასაგებია? არის უფროსო? ვაიმე რას გევხარ? რას გევხარ? გაგა აზრო. გასარეცხებში წაიღე ეს ეს მოგიჭერ შვილო თითზე. მოდი აგე პირდაყვალი გადმომივარდა. მოდი. და მე უნდა შეგეკითხო და შენ პასუხები უნდა შემეკითხო. მოდი აგე. ნახე რა არის მაგაზე დახატული? შენ ნახე? არა. მე უნდა ვთქვა და მერე შენ. არა, მე უნდა მიგახვედრო რა არის. ნამგალივით კუდი აქვს. კი. რა კი, დედა? მე გეუბნები, ნამგალივით არაფერი არ არის. ერთი წუთი აგერ საკვდროსაც სიცოცხლო საქმეს ვარჩევთ. ნამგალივით აქვს კუდი. რა შეიძლება რო იყოს? ქათამი. თუ მამალი. იცოდი რაც იყო, ხო? გადი გოგო გამასწარი აქედან, მაგი შენ კი არ უნდა დაინახო. არ დამინახო. აი ოჰოჰო გაჩერდი. და რას აკეთებ იმაში? იმაში წყალია, დე. ხო. ჩაგაჭედ გაბანავებ. არ მინდა. შენ კარგი გოგო ხარ? კი. როგორი გოგო ხარ შენ? ეხლა მეორე შეკითხვა. ნახე რა არის მაგაზე? დაცურავს. ოღონდ ზღვაში არა. დაცურავს უფრო დასრიალებს. ასე. გველი. მე ესე მჯერა რომ შენ ნახულობ ხოლმე. და ისე დებ, ნახე და ო, გველია, გავიკეთო და ჩაამაგრებ ასე. გადი იქეთ ხო? მე ი, ჩი, ე. მერე? მესამე შეკითხვა. რომელი ფერი გინდა? ყვითელი. ვაი. დახტუნავს ზემოთ ქვემოთ. ბურთი. ნანახი გაქვს და იმაგრებ ისეთ იმას, რასაც ნახულობ. არც მეწინააღმდეგება რომ ცუდად დავარ. არ გინახავს ეხა ეგ? არა. მაგას ვერ ვხედავ მე, მაგ ვაი, მე და შევიხედე. ეხა მოვხარშავ მაკარონს, მერე წავალთ ვიბანავებთ, დავწვევთ დავიძინებთ. მაშინ მაშინ რა. აა. რკინაც არის და ხეც. შეშას აქვს. თოხნით. თოხნით? შეშას თოხნით ხო დედა? არა. შეშას ჩეხავენ დედიკო, ჩეხავთ. შეშას არ თოხნიან. ოი, მეტი და. ნაჯახი ქვია მაგას. ნაჯახი. Always Coca-Cola. წადი. ე. Coca-Cola? Coca-Cola. Coca-Cola. ჩამოდი. ოი მე დედა. ხო და ეგრე. წავედ გავაგრძელე ეხლა მე. დაჭრა მიჭრა მოჭრა კიდს დავჭრი პამიდორს დავჭრი სიმინდს დავყრი. ვინ არის? ეს გოგო. ეს გოგო დედა შენია. უიმე როგორ უყვარს დედას? 12-ია. ან პირველის 10 წუთი დაახლოებით ეს. გავაკეთე მაკარონის სალათი. ხო და დავრეცხე ჭურჭელი. მივალაგე, მოვალაგე, გოგოები ვაბანავე, დავაწმინე. დანიელამ მოასწრო გამოღვიძება. რაღაცამ შეაწუხა, არ ვიცი, რაღაცა ტოტიროდა. ვეკითხები, ეს გტკივა, არა, ის გტკივა, არა, ეს გაწუხებს, არა, ის გაწუხებს, არა და ცოტა ხანი მყავდა ჩახუტებული აქ დივანზე ვიჯექი და წაგიყვანო მეთქი საძინებელში და კიო. დავაწმინე და მის მერე ძინავს. ხო და ეხლა უნდა ავდგე, ავიყარო გუდანაბადი, მეც მოვწესრიგდე და დავწვე, იმიტომ რომ ხომ მუშაობ.. მოლი გოგო დივანზეა. მშვიდად, წყნარად. მოლი ხვალ უნდა წავიყვანო ბაღში. და დღეს ვაბანავე, მოვაწესრიგე. და დილით უნდა წავიყვანო ბაღში, იმიტომ რომ გვერდით ჯგუფს აქვს თემა ძაღლი. და მივუყვან მე. ასე რომ მოლის დიდი გასეირნება ელის ხვალ. ახ, ჩემი მოლიშუნა. არ იმოცხოვა ისე აქ, სიმართლე რო გითხრათ. ესე ფანჯარაში მამთქნარებს, ფანჯარაში იყურებოდა სასაცილოდ, საწოლიდან, დივანიდან და ზურას ვეუბნები ახლა ამას დაბალზე არ ეგონოს მისი თავი და მაგიდაზე არ გადახდეს და მაგიდიდან ფანჯარაში არ ისკუპოს, თქო. რა იცი რა ხდება ამის რიგში. ნუ მოლი მოვაწესრიგე, ბავშვები მოვაწესრიგე და ჩემი თავის მოწესრიგება დამრჩა ეხლა. რაღაც თქო მინდოდა, კომენტარებზე მინდოდა ორი სიტყვის თქვა, ისეთი თბილი კომენტარები იყო, რომ მაიკო ესეთიო ვლოგები გვაქვს მონატრებულიო შენგანო და ესეო გააგრძელეო და აუ, კიდე ატირდა დანი. აშკარად არა რაღაც აწუხებს. წავედი ახლა დანი დავამშვიდო, მე აქედან დაგემშვიდობებით. მშვიდობიან ღამეს გისურვებთ და შევხვდებით მომავალ ვლოგში. და იმედია მშვიდობიანი ღამე მექნება.